ვართ ერთმანეთის? ჩვენ ვართ ერთმანეთის მეგობრები. მეგობრები ვართ ჩვენ. აჰა. მე ეხლა შევამოწმებ თქვენ რამდენად კარგი მეგობრები ხართ ერთმანეთისთვის. თუ სწორად გამცემთ ხუთ კითხვაზე პასუხს, გაჩუქებთ კავეას ნებისმიერ ფილმზე ბილეთებს. მითხარი თამარის საყვარელი საჭმელი. ხეთებური. ეგრეა? კი. რა არის თამარის საყვარელი ფერი? მწვანე. კი. თამარს როდის აქვს დაბადების დღე? ცუდად ამახსოვს. აჰა. ოპა, ჩემი დაბადების დღე არ ახსოვს. კარგი, მე შანსს მოგცემთ მეგობრებო, თუ გაქვთ გამოწერილი ჩვენი გადაცემის როგორ მოხვდი ბრიტანეთშის TikTok არხი, მაშინ გავაგრძელებთ თამაშს. კაი. მანახე, თუ გამოწერილი გაქვს. თამარს ნამდვილად გამოწერილი უყავართ მეგობრებო, ამიტომ დაგისვამთ კიდევ ორ კითხვას. რა არის თამარის საყვარელი სპექტაკლი? კონტაქტის ზონა. კონტაქტის ზონა? კი. სწორია თამარ? კი. ბრავო! რა არის თამარის ჰობი? ცეკვა რა თქმა უნდა. სწორია. ცეკვა? აუ რა მაგარია! თქვენ გადმოგეცემათ კავიას ორი ბილეთი როგორც შეგპირდით ნებისმიერ ფილმზე. შენ კი გეტყვი რომ ჩვენი გადაცემა როგორ მოხვდი ბრიტანეთში უკვე კავია პლუსზეა და შეგიძლია უყურო უფასოდ. ამისთვის უბრალოდ უნდა დარეგისტრირდე და აუცილებლად გამოიწერა ჩვენი TikTok არხი.